რა ხართ მეგობრებო, მოგესალმებით და გიბრუნდებით კეთილების მესამე სეზონის მეოთხე, მეხუთე, მეექვსე სერიები. გამოიწერეთ და ლაიქეთ და კომენტარეთ. რა კაი ხედი. აბა მოვიდა ესტრადის ბიჭები. რა ხდება რუზარ, ხო არ გაქურდეს? რა გამქორდეს? მოდით ახლა მოკიდეთ ამაში ხელი, მიკეტე ეს კაცი. რა გამქორდეს მე? ჩემ ბავშვს ახლა ხელა ლასტი რა. მაგითან ეხლა მოკიდე ხელი მოკიდე. მაგი იცდა გე აქ ციხი აქ მოვლილი. მაგას ახლა აქნა ვერ გოუბედამდე რომ რაღაცა შენი სახლი გევიტანო მაგი. შეიძლება მეტი დამესხდე ძიგა შეიძლება ბიჭო. აქანა ქესარი ახლა ყველა თავი მაყათა დღის შუაში. ამ დილაზე 6 საათზე მივედი ფეხს დავწექი მე 7-ის ნახევარზე ისე ავდექი არ ვჩერდები ლოგიკში. ეს რა არის? გაჩერდი აღარ დაასხე. ეს რა? პლასმასის ჭიქები დაგალევიათ ბიჭო ჩემ სახლში. პირველად მოხვედ ახ თქვა მაყათა. აბა აქ რა ხდება? იო твою მать. აბა ჭიქები. საღო რა მეძინე ეი ვიზა ბაჩუ. Извини, ძმა, ახლა შეეძინა ბავშვებსაც ჩუმად იყავი, ცოტა რა რა ბაჩუ, ტანჯულობ ქვია ჩემო ძმა. რა ვერ დაიმახსოვრე სულ. ერთი დღე არის ექნება. აა ქაღალდის პონტი, ქაღალდის პონტი, ქაღალდის პონტი. ქაღალდის პონტი. რა კაია ბიჭო, ახლა მონცა ყური იმადლის და. სად არის ბიჭო ჩემი რვეული, ა? აუ, სად არის ჩემი რვეული? ანაკომის. ხო. ჩემი რვეული არ გინახავს? არა ბრატ, არც ბლოკნოტი. არც არა სუფს მიაჭარ, მე პურის მაგივრა თუ რა არის, სადაა ჩემი რვეული, ა? ესე მომისმინე ბრატუხია, შენ ბევრი წიგნი უნდა ეკითხო, კიდე ეგ რო გეიგო. რა უნდა მიაყოლო სუფს? რა წიგნი უნდა მიკითხო, სადაა ჩემი რვეული? ჩემო ძმაო, აქ რვეული, მაგრამ არ წერია არაფერი შეგ. რა არაფერი არ წერია, ბიჭო, სამი დღეა ამას წერ. აუ რა დავაშავე რა. სლამი! დიდუბაში რა ფერ გევიდა? სლამი! მარშრუტით ძმაო, რავი, წადი რამით რა. მარშრუტკის, არ იტირო ბრატ, ახალ ძდაზე რა იყოს. მოიქნები! რა დავაშავე, რა დავაშავე რა არის რა. აბეჭდზე გვაქვს 40%-იანი ფასდაკლება. რა მეჯება საკაია გამაშინა გაწიე იქითკენ. რატო ჩხუბობთ? აუ извინი რა, ანუ ხო ასე ხარ მაგარი ცუდად გამომივიდა პროსტა რავი. არა უშავს, პირველი არ ხარ ვინც ეგრე იქცევა. ანუ ხო ასე ხარ, ანუ დილიდან მაგარია ჭრილი ვარ იმენა ხო ასე ხარ მაგარ ეფექტურ მდგომარეობაში ვარ, რაღაცა ჩემი თემები რაღაცა და ანუ ერთი სიტყვით მინდა რომ ბოდიში მოგიხადო რა, ესეთი ტიპი არა ვარ რა. არა უშავს, დაიკიდე. ანუ ხო ასე ხარ, ანუ რაღაც პონტში მინდა რომ ჩემი დანაშაული გამოვისყიდო რა და თან აქ მეც მაგარი მოუხოდავი ვარ დილიდან რაღაცა და თან მაგარი სიცივეა რა და სანმე თბილი ყავა ხო და გველია. კაი. აა. არ კაი, იასნია. ანუ წავედით ხო? კი, ოღონდ აქვე გავიდეთ სადმე. დიდი ხანი ვერ გავალ შესვენებას. იასნია, რავი, აბა. იქვე ხო წავალთ ვაჟისკენ სადმე ზაგეში. წავედით? კი. წავედით. ოკეი. საღო. აუ, არ ვიცი რა დამემათა პროსტა რა. იმენა ვერ ხვდები. აუ, რავი, რა დამემათა დილიდან ისეთი აჭრილი ვარ. წიათურაში. რაღაცა უხერხულად გამომადი და ასხივდი ძიქა. არ ვიცი სად რა წეიღე სამათი. ნახე ახლა მე თქვენ რა მოგიტანოთ ერთი წამი. აბა, სად მექცეს თუ არ ვიღუპები. ნახე მე თქვენ რა მოგიტანოთ. არ ვიცი ბიჭო, ეჭიქები ვის რა გამიზიდა თუ ვიცოდე და მიკავე ესე და მიკავე. აა კაი ხა ბიჭო. ნახე და რა ხდება. ნახე, აქანა გზა არ ყოფილა, მაგრამ მისვლა მოსვლა სულიყო რა, ჩემო ძვირფასებო ნამდვილად. მოდი მოგიჯახუნოთ. ჩვენ ბევრს ვერ დავლევთ რა, საქმე გვაქვს რა. საქმე რა არის? საქმე არ არის ესე ბიჭო. ვინც ახლა ამას აქანა საქმედ ვერ აღიქვამს, ხო? საერთოდ წავიდეს ჩემი სახლიდან. რა ველაპარაკებთ, მაგრამ თქვენიც მესმის, თქვენ ახლა ეს ბაწუა ეს პროჭი ჟიმ-ჟიმის სიყვარულია, იმიტომ რომ ახლა უფროს, მაგრამ მე დაურეკავ თვითონ თქვენ უფროსებს, იმიტომ რომ ახლა მათ ჩემი ძმაკაცი არის უფროსი. ვალერა საბარია ეს ყველა ეს გზები და ეს კეთილმოწყობის სისტემები, რაც არის მას ვალერა მიდი მიხედეო მაგას უთხრეს, მაგრამ ცოტა თავში ოუვარდა, ჩემთან აღარ ძმაკაცობს რა. აღარ ძმაკაცობს რა, მე გავაჯმევი თანამდებობის პირი, რა თმინა ახლა მე რო იყოს, მაგრამ თან დაუკვირდი. თბილისური რო არის კონიაკი, იმაზე ნაკლებს კი აღარ სვავს მაგ პედარას. ვალერა მაგარია, ვალერა მართლა მაგარია. ვალერა არაა ჩვენი უფროსი. გიაა ჩვენი უფროსი. მაგას მოვოტყან და ეს გიას ბიჭო შენ მე მასწავლე გია, გია. ბარათელს? ბარათელი იყოს თუ გინდა რაღაცა, მე ჩვენ რაღაცა ძალიან დიდი წლებიდან რაღაცა ესე. ჭიათურაში პირველად არ და საიდან იცნობ? ჩვენ ბიჭო, სამხედროში ვიყავით ერთად და აი ესე რა, რა არის სამხედრო სიყვარული კი ერთი რა. თეთრ დათოს ასე პროსტში უყურებდით, რა ვართ მე შენ გიყურებ, ხო გიამოვნებ. მურმანსკი გვაქვს ფეხით ჩამორბენილი რა, ეს იყო რაღაც ეს სასწაული სიყვარული რა. გაიხარეთ ბიჭებო, ნახე ახლა მე რა მინდოდა მეთქვა. რაღაცა ეს წენში გამართულა, რაღაცა უხერხულად. მოდი თუ გინდა გადმოდიხი ჩემ გვერდით რა. მაშინ მიდიხ, მე დაძლება არ მიყვარს, მინდა რა. აუ, რა ჩეპია? არაფერი, მობრძანდი. მადლობა. შევიდეთ, ხო? კი. მიბრძანდი. მომწერე. წამაქეთ გავიდეთ. ჩვენ რატო ვართ ქართველები? რატო ვართ ჩვენ ქართველები? იმიტომ რომ ქართველები ვართ რა. მე მინდა ყველას დაგილოცოთ ის სიყვარული და ის ადამიანის შვილობა, რასაც ზოგადად ის გზის სიყვარული ქვია და ის გზათმოყვარეობა ქვია რა, ჩემო ძვირფასებო. თქვენ რო სიყვარული არ გქონდეთ გულში ნამდვილად. არც იმ გზაზე იმუშავებდით და არც ის გზა მოგიყვანდათ ჩემ ოჯახში რა, სადაც მართლა სიყვარულით არის აქაურობა გამოტენილი რა, ჩემო კაი ადამიანებო. აი, მაგ კი არა, საერთოდ აი, სიყვარული არ გქონდეს გულში, ასე იტყოდით, გე რა. ამათ და შევეცი ამათ გზა რატო უნდა მოუკეთეთო. მე ვიტყოდი, გამიგე, მე ვიტყოდი, მე ცოტა სხვანაირად ვიცი ეს სიყვარული. ახლა ეს რას მოვაყოლე ეს სიყვარული რა, ჩემო ძვირფასებო. გზის ბიჭები ხართ და გეცოდინებათ, რომ ყველა გზა მიდის იმ რომში. აბა ახლა ტრაგალი ჩემს უფროსი. ყველა გზა მიდის სასაფლაოზე რა. შენ ზოგი ადრე, ზოგი გვიან, მაგრამ საბოლოო ჯამში სულ ყველა, მაგრამ არ ხდება ხოლმე, შეიძლება ვიღაცას დღეს ისე გაუმართლოს, გეგი რომ დღეს მე გეიდო და ხა ბეჯე დავაი წავიდა რიკინით რა და გზა მართავს. მოდი, სულ ყველას მინდა რომ დაგილოცოთ ის სიყვარული, რასაც ის გზის სიცოცხლის ადამიანობა ქვია რა. მე ეს ვინ არის? მიკროფონი იმენა აი აქ რატო წაუმაგრებ ძმაო? ეს თუ აღარ კიდე ლუიზა. მესმის ყველა გადაყლაპვა მესმის რომელიმეს. ბიჭო, ხო გაქვთ საყვარელი. ხო ბაშა რა? ხო ბაშა. რავი რა, აგერ ბიჭებთან ერთად რა, აგერ რა. შუამ გრიალობ რაში ჩემა რა, ნუ მიტრაგე. ხო არ მოგენატრე ბაცოა. აა, კაი მედი ჩემი ბორში მევიდა. ნუ ბანდას გაუმარჯოს. როგორ ხარ? როგორ ხარ? კაი მედი ჩემი ბორში მევიდა, მედი დავაი, მედი მე ხე დაგირებ. მოგზაურე. ა? სად არის ლუიზა? სად დაგდია რა? დილაზე ერთი პაჭკა ფული მივიღე, წავიდა ალბათ და ყავას შვამს სად არის ჩემი დიდი ჩანთა? ვი? რა ჩანთა? სად არის ჩემი ტანსაცმელი? შენ მე იპარავდი ბიჭო, არ ვიცი რაღაცა ხელცივი ხარ. მოიდი ნახო ვინ მგზავრს. დაასხვე დასამჯი. ბიჭო, ახლა კაცი ხარ, ლოთობის მეც რო არაფერს აკეთებ. რა იყო მაგის დედ დავატირესი? თქვენც მაგარი როჟები ხარ. კაცს სკამი არა აქვს სახლში სამოყვები რა, ა? ნახე ბიჭო, აგერ არის კიდე ხახუშ რა. ეს დაგაბრუნავ მოგზარას. აა, წატი. ბიჭო, ტექნიკის მანქანა რო არის იქან ეზოში? ვისი არის? დამისხით ეს, დამისხით აქანა. ა? დამისხით. გესმის? მოგზარო. რა გინდა, ჰა? ტექნიკის მანქანა რო არის, ვისი არის ის? აა, ვისი არის და ჩვენი არის, აა, ბიჭები გზას ვაკეთებთ რა. ახლა შენ დღეს წინ დადი. რა აი სმენაში ვარ მე დღეს ეს არ ადამიანი. დავაი მედი მეხედე. ეს არ დატოვოთ მიჯვული თუ შეიძლება. წადი შენ მაგრად. აა, დაინახეთ ბიჭებო. ეს ეს არის პირველი მილიციონერი მთელ ჭიათურაში. შეიძლება აქ იმერეთში ქსივა აქვს, ქვას ხეთქამს ეს და დამოტყნული. მოდი ღმერთო მართლა დამილოცნი რა შვილები რა ეს ქვია და შვილის სიყვარული. ხა დაინახეთ რა მე მეფე რა. ისე ყავა ბაზარია, მაგრამ რამე ხო არ გვეჭამა? არა, ყავას დავლევ. ახლა რატო გეუბნები? მე ძალიან ადრე გამოვედი მაგ გრამშია და გვეჭვენე რამე უნდა შევჭამო და შენ რო ანუ მე მოვიტან ამეს ჭამა დავიწყო და შენ უხერხულად იყო, ეგ არ ივარგებს რა. კაი, ცეზარს შევჭამ მაშინ. ცეზარი, ოკეი, აზია საუბარი. ერთი წამი მეგობარო. მოკლედ, ერთი ცეზარი გვინდა, ორი ყავა და მოდი იყოს შემწვარი ფრიც რა. კაი ხარ მე მიჭამ. ხო, და საფეფლე მომიტანე, პროსტა საფეფლე ახლა ვერ მომიტანე, მაგრამ ეწევინება რა. რესტორანში არ ვეწევით. როდის აქეთ? წლები. წლებია. კაი, რა მუსიკა ჩართული კოპირაითი ეძებს. ამიტომ არ გესმით ხმა? აი რაღაც დებილობას უყვება უეჭველი ეს რა. მიისხო ძმა პირად ნომერი. რა პირადი ნომერი სად მაქვს კატა ბიჭო, რანაირად შეიძლება მე რომ ჩამირიცხო ძმა პირად ნომერზე, ვერ ჩამირიცხავ რამენაირ გეხვეწები. ამ ერთხელ მეცით პატივი სიმონ ნუ მომჭრი ამ ადამიანთან და 100 ლარი მომიტანე არ მინდა მეტი არაფერი ძმაო. ვსიო? აი ტანჯულას დაურეკე აცალია არა მაგარ ფეხებზე არ კიდევარ აღარ მივწერე არც მომწერა ძმა. ძალიან კაია. კი მაგარი. ხო არ წავიდეთ? რავი, სად გვეჩქარება? რამეზე ხო არ ნერვიულობ? ხო იცი რომ მეჩქარება და სამსახურიდან ვერ გამოვალ დიდი ხანი. ბაზარი არ არის. ანუ რამეზე ხო არ ნერვიულობ? ეს რო გინდა? არა, მე რაზე მაქვს არ ნერვიულობ. ინერვიულობს მამა შენმა ესეთ გოგოს რომ მოტაცებენ რა. ეგ ცუდი ხუმრობა იყო. მაგრამ მამაჩემზე რო თქვა გამისწორდა. წავიდეთ რა. მეჩქარება. აი სულ ერთი წამი, აი ჩემმა ძმაკაცმა იმე შემჭამა ერთი წამით. სტოლით ვიღუპები რა. იმენა რაღაცა მიშველე ძმაო. ვერ ვშოულობ, არ მაქვს არც პიანინო მე დამატკნული პირად. ასე იყო რა, გავლახეთ ერთი ქორწილი. არა, დამიშხი. გავაჭერი ნუ ატყაგები. არა გავედით რა. აპაპაპაპა, გავაჭერი გავედა. აბა წამიდიხარ. ახლა ხალხი მოვიდა, აქ ატყდება კონცერტი მაგრამ კი არ ვიცი ვინ არის, მაგრამ აბა გისმენთ. გამარჯობათ, სოც უზრუნველყოფიდან ვართ მოსულები. აბა, იაღოლები, ჰაიდა ჩემი სახლი. ვინ არის? მოდი დამესვი. გადავყლევ. რა ხდება ქალბატონო? სოციალურ დახმარებაზე გქონდათ განცხადება, შემოტანილი უნდა გადაგამოწმოთ. მოვწონდით კაცო, მოვწონდით. მე სახლიდან კი არავის ვაგდებ, მაგრამ რა დახმარება მე მესმათ რა? ვისი რა მჭირს დასახმარებელი? მთელი ჭია თუ რა კისერზე მე ვაჭმევ, მე ვასმევ სულ ყველას. რას მელაპარაკები რა? სამი ვართ ბიჭო, ოჯახში და სამივე მუშაობთ რა. შენ მე რას მე თუ დაგვასწრით კიდე ქალბატონო, გამევიწყები მეოთხესაც. მაგრამ უნდა გაგიცოთ, ისე ვერ გაგიშვით, ჩემი ბიჭები აგერ არიან და მოდი ნამდვილად უნდა არა, რასადღიძული, ჩვენ საქმეზე ვართ მოსულები. კაცი სად არის? კაცი რო იყო აქანა სად არის? ა? ლუიზა! გამარჯობა! კაცი სად არის? ბიჭები! არ ვიცი, ეხლა შე არის რაღაცა წინ დავგაგინებთ. ეს ტელეფონი რა სიკვდილი ადგინა ბიჭო. ეს ვინ გათხოვა ნუ გზავი ესე გამარჯობა. კიდე კაი მობრძანდით. ახალი წლები მოდის ახლა არაფერი ჩვენ არ გაგვაჩნია საერთოდ. რა გოგო თავსა? ვის რა არ გააჩნია? ვერ ორი მანქანა მყავს. ორი მანქანა, ერთი ბოშ მივედი. შედი ოთახში, შედი ოთახში. ბელა აქ. ვერც მკურნალობ მარტო ოტკაზე მყავს საწყალი. მე სურათებს გადავიღებ. ხო, გადი, კი, გადიღეთ, გადიღეთ. სურათი, მე მაგ გადამიღე. ნუ გზარა. წადი. ნუ გზარა. შედი ოთახში. ძალიან ცუდად არის. ინვალიდობის ის რო დაუნიშნო პენსიაი, თქვენთან არის ვინმე რომ მევიდე. არა ქალბატონო, ჩვენ არ შეგვიძლია ეს მერიაში უნდა დაწეროთ განცხადება. მერიაში ესე იგი ძალიან მე ფოტოს გადავიღებ. ნუ გზარე, შედი წამოწექი, შედი წამოწექი. თქვენი უფროსი ვინ შედი წამოწექი, ნუ გზარა. სად არის ლოგინიც არ არის აქ სად წამო? ამას ვამბობ მეც, ლოგინიც არ გვაქვს სახლში. ყავას ხო ადალებ, ახლა გავაკეთებიე მეზობელს. კაცი კი ბატონო. იქნება კარგი ქულები მოგვივიდოს. კარგით, გადავიღე სურათები და გადაგზავნილია, დაელოდეთ. ძალიან მაქვს თქვენი იმედი. იქნება ახალ წლამდე მოასწროს თუ არა არც ახალი წელი მოვა ჩვენთანი. ტილი გვჭამს. მოვა ახალი წელი ორი ღორი ბოდავს, ბოდავს, აბოდინებს, აბოდინებს. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად. ახ ნუ გზა რა შენი სიკვდილი, მოდი მიმარაგები ესი და გამამატანიე მერე ავეჯი ნათი ადანი. ეს მე სიკვდილი არის. ნუ გზარა. ეს ზაზა ზეინკალი ვინ არის გულებს რო გწერს? რაიო? ვინ არის ეს ზაზა ზეინკალი გულებს რო გიგზავნის ხო? მაგი ზაზა არის. ეს არის ვინ არის, ვინ? ვიცი ვინ არის. ეს ეგ არის. ვინ არის ხო ნუ გზარა? ეძინება. ანგარიში რომ მომიტანოთ ბარათით. მადლობა. რა ეს რა მანქანა ძმა გოგოს უნდა მიუტანო ანგარიში, აუ ჩემი მეჩქარება, მეჩქარება, დაიკიდე. რა დავიკიდე, ამნაირი რაღაც ანუ ეს რა თავის მოჭრა დამემართა, აუ რატომ მაკადრე? შენ ისე რაღაც პონტში ღადაობ, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში სულ პირველად მოხდა, რომ გოგომ ჩემთან ერთად ფული გადაიხადა, აი. ხო და თუ პირველი იყო, მაშინ სურვილი ჩაიფიქრე. და ხმა რო ჩავიფიქრო, რომ კიდე შევხვდეთ? კაი. ოხ ტოტია, რა მე თან ეხა. აბა წავედითო. ბენზინი ქონდეს ღმერთო გეხვეწები. მე ერთი წამი. გავადით. დემექს, აბა შენ ისი დღეს უნდა მოიგო უეჭველისმა. ბიჭო, კი, რა ხდება? მაგარ ფორმაში ვარ. მაგათ. აბა რა. თანქული ისე მჭირდება, ვინ უნდა მომიგოს ბიჭო. ვერავინ ძმა, ვერავინ, პროსტო ეს მივალაგოთ, სიმონ. ედემი არ გადაგვიღია ტანგებსა ძმა. არა ბიჭები. ვა, სად ადიხარ ძმაო შენ რა? გაუმარჯოს სად ბიჭი. იყავი გუშინ, რა სად დარჩი ვაფშე? აუ პირი მიშება, ასად ჩემა ხო აზახა. რაღაც სასტუმროს თემა მოძებნე რა, მაინც ხო აზახას. მე სულ იყავი სად პროსტო იაფიანი რა, რა ვქნა ძმა, იმენა ავადი რაღაცებაში მეც ავადი, მომიშალა გუშინ მაგაზე. პატარა ყავა ვტკიცავ უბრალოდ. სად გადიხართ თქვენ, სად მიდიხართ? ბიჭო, ჩხუბებია რა დღეს და დემოს ჩხუბობს რა. და თუ მოიგო ფულს მიცემენ ბოდიში, გაასწორებს. ესე იგი სიმონ, აქანა სიმონ ჩხუბებია, სიმონ აქანა და მე არავინ მაყენებს საქმის კურსში, მაგრამ კაი, მაგას თავი დავანებოთ. რას მაყლევებ რაღაც ჩხუბი იქნება და მერე ფულს გადაგიხდიან მაგ ჩხუბებში. ხო, რა იყო შეშინო, თუ მოიგებ ოღონდაც მოგცემენ, აბა რა სიზარ. მე იცადე ძმა, ანუ იჩხუბებს სიმონ მაშინ და იმას ადე იჭერენ და პირიქით მას ჩაუდებენ მაყუჩ ჯიბეში და გამოუშვებენ რა გითქე. ხო, შეშინო, ხო. დიდი ნახვი გა. მათ გაურბივართ ახლა რა, უნდა წავიდეთ. წამოვალ მეც. წამო მერე შეშინო, რა პრობლემაა? წამო. შენ თუ ახლა რაღაცას მატყუებ. ვაფშე წამო ნახე რა გაგზმანო ახლა შენ და მერე წავიდეთ. ეგრე შედი? რა უნდა გამზმანო მაგარი ზმაზი არა შეჭე. გამა ხო? ეს არის სიმონ ჩხუბი ხა და მე ტანჯექს იმაზე სამი წლის ასაკიდან ვჩხუბობ და ვაფთქვილი თავდი თავზე ერთმანეთს. ოპა! კაი, რა გინდა მაგარია შეჩემო ვერ ხედავ? მაგას სიმონ მაგაზე ვერ ვიტყოდი, მაგრამ რაღაც პონტში ვაძიკობენ რა. ბიჭო, ვაფშე მაგარი თუ გაინტერესებს, აი მარჯვნივ სათვალეებიან, ტატუებიან ბიჭო. იმენა მგელია ბრა. ვინა ძმა, სხლიფა მასპინძელზე ისე ქანა. ვინ არის სხლიფა? არ იცი ვინ არის, აი პიტბული იმენა ყველაზე მგელია ბრა. რა ქვია სიმონ? პიტბული. პიტბული რა ქვია? ყბას კეტავს. ბიჭო, ყბას კი არ კეტავს, ყბებს ამტვრევს შეჩემ. ამტვრევს? მაგას სიმონ ცოტა ძლიერი ყბები ალბათ არ შეხვედრია. ჰო ჰო, ჩამოკაი ბიჭო! ჩამოკაი სიმონ! ისდეც. მგონი ვარ, მგონი ვარ. ძაღლი ვარ, ძაღლი ვარ, ძაღლი ვარ, ძაღლი ვარ. მეგობრებო, სულ ეს იყო დღევანდელი ჩვენი საღამო. როგორია გამა? ლუკა პიტბულ კახიშვილს უნდა ორიოდე სიტყვა გვანდოს. რა ხდება ლუკა? მოგესალმებით მეგობრებო ყველას. გამოტოვა მინდა გავაკეთო, რადგანაც ჩემ წონაში არავინ არ მიჩხუბება, მინდა გამოვიწვიო ნებისმიერი, იქნება მძიმე თუ იქნება მსუბუქი ვეჩხუბები ნებისმიერი. ძალიან მაგარი გამოწვევა მეგობრებო. ძალიან მაგარი გამოწვევა გააქორწინა ლუკამ. და იქნებ ვინმე გამომწერდა ბოზიშვილი. აგერ ჩვენი ახალი მებრძოლი. გამოცადე მეგობარო. მე ტოპე ვარ ბრატ. ახლოს მიკროფონი. ჰა. გაუმარჯოს ძმებო. აგერ სიმონ რავი. ამ ბიჭის საუბარი მოვისმინეო, რომ ვერავინო აქო ვერ მიჩხუბებაო რაც წონას არ აქვს მნიშვნელობა, რაც არაფერსო. რავი ძმა, მე იმ გულის ბიჭი ვარ, რომ ესეთ რაღაცეებს პროსტა ვერ ვატარებ რა და მე მინდა ძმა რომ შევთავაზო პირიქით შენ თუ ხარ სიმონ მზად რომ ჩემთან იჩხუბო, მე გიფიქსირებ რომ შემდეგ ჩხუბს ვიჩხუბებ შენთან ერთად. ვიჩხუბოთ ბრატ? ჰა. ვიჩხუბოთ ბიჭო, ვიჩხუბოთ! პირისპირ! ძალიან მაგარი ბრძოლა ჩვენის უკვე შემდეგ ივენთზე. ლუკა პიტბულ კახიშვილი და შენი სახელი მეგობარო? ტოპე და რავი შეეცადე რაღაც დაგავიწყდეს ბრატ. პიტბული!. სტოპი ალმა. სანძროა ძმა. გაზი არ ვიყავით ჩვენ. აუ, ჩემი დედქასი. ჩემო ჩხუბზე გამორთო. რაღაც უნდა გამართო. რა ხდება? გადაო ძმა, ჯერ სასწრაფოები არ იყო საჭირო, არც არავინ გამითიშია. რა სასწრაფოები, სახანძროა ძმა. გაზს გამორთებ რა? მე რა გაზი გამორთე, შეჩემა ჩხუბზე არ ვიყავით ჩვენ. აუ, ჩემი დედქასი. გადაო ძმა. გამოხდა ძმა, ხო მშვიდობაა. არაფერი ძმა, ვიღაც ყლეს ჩანიკი დარჩენია გაზზე. ჩვენ კიდე მოვედით დასახმარებლად, ეხლა მივდივართ. რა, ცუდია. ბარო სიმონ ძმები! გამომარჯოს ძმა. დედემი რა შვები ძმა, ხო ცოცხალი ხარ სიმონ, რაზე უწერ ხეს? რა ხდება, რა მოხდა? ვერ ხედავ დაიწვა სახლი, ვინ დაწვა ძმაო ჩემი სახლი, ა? შენ ძმა, მოდი სიმონ. შენ მე კონკრეტულად ხო აიშვე ძმა, ხე შენ რა დღეს მაგი დააწვა სიმონ, პოზი ჩემი ბოტასები სად არის? რა მოხდა, მოყევი? რა მოხდა ძმაო და ექვსი საგანი შემეტენა ძმაო. წიგნები, რვეულები ყველაფერი დაიწვა ძმა. გასათენებელი არა მაქვს, დასაძინებელი არა მაქვს ძმაო, ისე მაგრადაა ყველაფერი, რა ვიცი რა. დამშვიდდი ძმა სიმონ, რა ვარ, რასაც წუწუნდი ახლა სიმონ. მაგი რა ხდება, სლონი ძმები არ ვართ სიმონ, ამ ბიჭს აცოდინე თუ ვერ ხვდება ძმა. ჩვენ ახლა რაც მოხდა, აქედა ყველაფერი ყველას ერთნაირად გვეტკინა სიმონ, თუ რაღაცა რამე მოხდა ხო, ეგენა ორივე ხელა მანქანა გვიდგას ძმაო, თუ რაღაცა იმაში გავათებთ ბოლო-ბოლო ღამეს. შენ პრეზიდენტ ამშვიდი ახლა და ეიყვანე თავი ხელში სიმონ. რა, ეხლა უბრალოდ მივხედოთ რა ხდება. რა ხდება? იო რა. ვა, ანაკონდი. ჩვენი სახლი დეიწვა გვაჩანიები? რა, აბა რა ქნა დეიწვა ვაფშე ყველაფერი. კაი, წავედი, მაშინ მე ბიჭებო. ანუ ანაკონდი სიმონ. ბარო, ტობია, რა ვახარ? რა რა ვიცი ძმა, რა დვიჟენია დამხვდა დეინახე სიმონ. ძვას გამიცემ, თომე. იქ თეთრი დამტენი რო იყო, მაქალი იქ დეიწვა, მაგრატენი და. თეთრი დამტენი რო იყო, არ ვიცი, ვერ ვნახე ვერაფერი. კი ძმაო, დამტენიც დაიწვა, დასასმელიც დაიწვა და ყველაფერი დამეწვა ძმაო, სახლიც დამეწვა, კარიც დამეწვა და ვაფშე ძმა, თქვენაც გადმოხვედით ჩემთან საცხოვრებლად, ხო? იმის მერე ჩემი მთლიანი ცხოვრება დაიწვა, დავალებე თავი, ვიხარ რა დავაშავე, რა ჯანდაბა დავაშავე. რა რა ხაზი ვარ, ხო ვნახე რა. წამო შეიხედე. მოდი სიმონ, ბარემ პირდაპირ მითხარი, სიმონ შენ დაწვი ჩემი სეხო, გევიგე ძმა, მე დავადგი სიმონ მაგი ჩაინიკი მაგ დედამოწყლი მართალია იყავ არასდროს დამილევია და არ უნდა დემელია მაგი გევიგე ძმა, მაგი ვიცი ყველაფერი, მაგრამ მე ძმა სანე გავბივა სიმონ. ატვე ჩაის რო ვიძახი, კიდე ყველაფერზე ვა სიმონ, ატვე ჩაის, რა პრობლემაა ეს ძმა? ამას კი არა იმას გავაკეთებ თუ მე ვინდომები და თუ კაცობა და ძმობაა ეს. ეს ბიჭო სიგარეტს იწევა, ნორმალური თუ არა. ვაფშე რა დღეშია ეს ძმა. მომხედე ძმა, ედემ, მოდი ძმა აქ. ხვა ძმა, მაგარი ჩხუბი მაქვს სიმონ. და უეჭველი მე ვიგებ. ფულს ვითრევ. გარაჟი კი არა ძმა, ახალს აგიშენებ სასახლეს. უეჭველი ვიგებ ძმა ვისი მომგები ხარ შენ რა? რა იო სიმონ? რა თქვი? ვისი მომგები ხარ შენ? კაი, დაანებე. ეს ბიჭი არ მეიყვანოთ ჩემ მანქანაში სიმონ ერთი. არ მოიყვანოთ ჩემ მანქანაში. ანაკომის ცოტა ჩუმმა თუ ხრიგინო სიმონ ვერ ვიძინებ ძმა. ტობია ნახე? გადავიწვია. მე ხანძრას დაუპატარავდა და მაჯუქეს ბიჭო. რაც მაინც გამოვღლიტე. ეს ჩაქრე, ეს დედა. ხო, შეჭამ ცოტა. ჭამე ჩუმად. ყველაზე კიდე. მოდი, მოკოცნი. უთხარი ლუიზას? რა? ის რომ ერთმანეთი გვიყვარს. მაგ იცი მთელმა მსოფლიო. მოდი ერთი მამიშვე. მსოფლიო არ ვიცი. მაგრამ ის თუ იცის რომ ერთად ვაპირებთ გადასვლას. გადავდივართ, ხო, მოდი, მამიშვე ახლა. ხელი გაწიე. ხელი გაწიე. ესე იგი ახლა აქ რა გამოდის? მაშინ კაი სილიოტკა გაჭამო, კაი შამპანი გატკეციო კიდე ზემოდან სვისი გატარო კაი გოტელში მოგოპლესკარტებიო და შენ აქ არ მიშვებ იმას. ნუ გზარ, ჩვენ არა ვართ პატარები. არა ბოძო ახლა ჩვენ ახლა პატარები რა ვართ. მოდი მამიშვი და. ხოლო ისა. ალო ნუგზარი. სად ხარ ნუგზარი? აქ ვარ. სად ხარ სადა? უთხარი, უთხარი. გაჩუნდი გოგოს. ვინ არის გოგო? რა როგორ გოგო შენ არ ხარ საშობარძალო აბა კაცი ხარ. ბავშვი გაუჭერია სასამართლოში არის. კაცმა გამოეთხოვა საბუთები მოდი სასამართლოსთან ნუგზარი. რა კიდე? ნუგზარი. კაი მოდივარ გოგო ხო მოდი. გელოდები დროზე ქენი. ვერ სადაც ვერ მოდის შენ ეგ მარი. რა რა გინდა ახლა შენი ბოლო-ბოლო ჰა? ე ტელეფონზე გეიგო შენ ბოლო-ბოლო ეს ხო არ ცოლ-შვილზე დამაშორე მოქრამე ჰა? არავისაც არ გაშორებ. ან მე, ან შენი ოჯახი. ეს შენ ასე რა მოდი ახლა ერთი მიმეში ძალიან ცოტა დრო მაქვს. სანამ არ გადაწყვეტ, ვერაფერსაც ვერ ეღირსები. ესე იგი მანამდე ვერ ვაღირსებ, ხო? კაი მოდი. აბა ჩამობზანდი ერთი ქალბატონო ძეს. აბა კარგად მეყოლე. ლუიზას ვეტყვი ყველაფერს. რა ია გოგო? დიახ, ლუიზას ვეტყვი. შენ დაჯექი მიდი მეორე ეტიკამდე ჩაგათრევ შენ მაგათ. დაჯექი მადალა, უკან დაჯექი. უკან. დაჯექი. აბა სად იყავი შარვალი აბა გაგრული რა მქონდა სულ. აქ პუჩქი რა ხარ მივეხმარე ბიჭოს. აი მე ტალახში იყვნენ ჩავარდნილები. და რა ხდება აქ ნანეტა? აი რატომ მაგ არ შემოგატანიება შიგნით კანი? რა საჯამა ეხლა არ შემოაბარებული ჟივე. რატომ არ შემოგიშვა შიგნით კანი ბიჭო? კაი დავჩები მაშინ მეც რა აბა. რას დაჩები? ნუ შიგნით ჩამოდი იცოდი. ჩემი გული რა. მარტო ჩემი არის ბავშვი ჩამოდი შიგნით. აი მე აბა რა ხდება აქ? რა არის დარბაზი? იზრ! ბეჩნა დედიკო, ბეჩნა! იზრ! ბეჩნა დედიკო, ბეჩნა! აბა რა ხდება? ხელისუფლებას ვიყენებ? მე ჩემ ჯერ არ შემოსულა მოსამართლე. მოვა ვაფშე. ხატაზე მაგ დარეკლი, ბრატ, მელოდებიან ბიჭები ისინი. ეს ფორმა არის გამომართვა და საჭიროებისადმი წარუდგინა სასამართლოში. სიგარეტი მომაწევ მოწევ ვიცი. არ შეიძლება აქ მოწევა. კაი, კაც, ვიცი რო არ შეიძლება, ჩუმად მოწევ შენ ჩემ. ბოლოს არ გამოვუშვი, პაჩიკა. აუ, წამოდექით ფეხზე, მოსამართლე მობრძანდება. მობრძანდება თუ არა ეგეც არ იყოს ისე ახლა. ეხლა დამენწე. მოგესალმებით. დავბრძანდით. დავბრძანდი, დავბრძანდი. განიხილება საქმე ნომერი 5915 მოქალაქე მამული ჩუბინიძის წინააღმდეგ. საქმე განიხილება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 191 მუხლის მithვისება ან გაფლანგვის საფუძველზე აღნიშნული დანაშაული ითვალისწინებს მიმთვისებლის ან გამფლანგველის მართლ-ზომიერ მფლობელობაში ან გამგებლობაში მყოფ სხვისი მოძრავი ქონებით მართლსაწინააღმდეგო მithვისებას ან გაფლანგვას. დედა რა ხართ, დედა ჩემი სიკვდილი. სიჩუმე დარბაზში. აღნიშნული დანაშაული ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების შეზღუდვით ვადით 3-დან 5 წლამდე. დავაჯარიმოთ, დავაჯარიმოთ, ჟაჟი უნდა ფერდებში ემას. დავაჯარიმოთ. სიჩუმე დარბაზში. ბრალდების მხარე ითხოვს სასჯელის უმაღლეს ზომას. რა უმაღლეს ზომა? გაჩუმდი, ეს დაიჭირეთ, ეს მოგიტყდა სამართალი და დედის რა გიარა. დატოვეთ დარბაზი. დატოვეთ, დატოვეთ, კარგად, მაქსიმალ გიარეთ აქამდე, ზეკვეცამდე. კარგად ბრძანდებოდი. კარგად ბრძანდებოდი. ამას თუ ეს თავი არ გადავასვა, ემას თუ ეს თავი არ გადავასვა. რამდენად ივა მო ბიჭო მე პირველს ბოლო ბოლო მამიშალოთ მე ვერ. ჩუმად. საქონე, ემას თუ ეს თავი არ გადავპარსო მე. თუ აი უმე. აი. სასამართლომ გაითვალისწინა დაცვის მხარის შუამდგომლობა მსჯავრდებულის შესახებ, რაც გამოწვეულია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობით. რა ჯანმრთელობის მდგომარეობა? ასევე ითვალისწინებს იმ ფაქტს, რომ მსჯავრდებული აბრუნებს მოპარულ ნივთებს. არაფერს არ ვაბრუნებ, ხელისუფლებას არაფერს არ გაჩუმდი ორი წუთი ბიჭო, გაჩუმდი. განაჩენი გამოტანილია. მსჯავრდებულს დაეკისროს ჯარიმა 6000 ლარის ოდენობით,. და საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმიანობა 2 წლის ვადით. ნეტა რა აყვირებს დედას ნატრის თუ არ ხო ყველაფერი კათარი ნეტა იმ მგზარი. ძალიან ახლა შეჩემა რაღაც დამიჯვირებ რა. თან ერთი სული მაქვს ახლა და დამთავრდა ეს და შევიდა ერთი დაცვი იცით ეგ რო პივა იყო სად არის სად თან ეს უნდა დავაკვირდე და სუნი თუ ამოვიდა პივის მაგას მე გოგო კი არა ვიცი მენანება პივა კი არა ეს. პროსტა არ მინდა შინათ რო ჯამთო ჯერ გახედე დროშის ქვეშ პივა დევს იმას ხელს აფარებ. არა ჩამევიტანე ჩამევიტანე. კაი ამბავი თქვენ ბაჭკა კაი ამბავი. გამოვუშვე. იასნია ბიჭო აბა მე სადაც გამოვჩნდები იცი არა. რა ხდება შენ? უბრალოდ 6000 ლარიანი ჯარიმა და 2 წლიანი პირობით. რა 6000 6 ცალი 100 ლარი შენ მე როდის გავწვდები მაგას? ამდენი წელი რომ ვიმუშავე მე აი ვიზაბისოლა წავედი მე. კაცო იყოს კადრას და ვეცებ ნუ გზარი ახლა. გამარჯობათ ქალბატონო, ძალიან აი ეს ჩემი მეუღლეა ლუიზა, ძალიან გვინდა რომ ეს პატივის. არა, ჯერ გითხრათ რა გვინდა, შენ ახლა. კაი ხორის და ვეხი. კაკარი. კაი შილიოთ კათებს, და სულ თევზეულება ყველაფერი. კაი პივა, კაი ღვინო, აუ ოჯახში გილოდებათ. იმდა ეს უფრო მამა ვაცხონეთ თქვენი რა. მამა ცოცხალი მყავს. არი ნერვიულო, შვილო, რა ვიცი ხო, ღვთის წყალობით ყველაფერი იქნება თავის დროზე წაიყვანს რა. ეცი პატივი არ ნაისახა ნუ გზარი. აი რას ვიშლენ, რო პატიჟებს აპატიჟებს. კაი მოგივართ რა გეპრონტება. განაჩენი, რა განაჩენი? მაგიტო გაჩნდია ყველა აი თავს. ოპე შხუბი მაინტერესებს. აუ გევიყინებთ. აბა ვერ მეთესლა სიმონ დიდობაში. ახლა სად კაი თბილისელივი დაგვიბარა სიმონ. ნეტაი რა უნდა სიმონ. რა დიდუბეში ძლივს გააგნო იმ დღესაც ძმაო, გაანებე თავი მოვიდეს ნეტა. აა თუ გადუნი, მაგრამ ხო თუ გადუნია, მაგრამ შენც ბობას ვიდა. პროსტა დაუკვირდი ახლა სიმონ, ტიპმა რა გააკეთა. ჯერ სიმონ ხო ძაღლობაში წევიდა. ჰა მამამისმა წეიყვანა თუ რაღაცამ წეიყვანა ამ მაგას ახლა რა მნიშვნელობა აქვს ძმა ფეხი შედგა всё ხო ხო ასე ხა სიმონ და იქაც რაღაცა იხლაფოთა ისე რომ რაღაც პონჩი სიმონ სახელით რაღაც პონჩი არ გამევიდა თან პახოდუ სიმონ იქით რა ახია რაღაცეები სიმონ რა სულელი სერიოზული მოზრდია ძმა, სერიოზული. იღადავე შეჩემა შენი და შენ რამდენჯერ ხარ ციხეში ნეტა ნამყოფ? ჯვარი მტერია ძმა, არც ერთხელ რა, არც ერთხელ. აუ კაროჩე, ერთ ტიპს სიმონ მესამე სულო კი ექნებოდა ბიჭო მოხეული სიმონ. სად შეტენეს სიმონ ეს პირობითი რა დაღუპეს ბიჭი სიმონ, ჩემი დედავადე. ისე ხო ასე ხარ? პირობითის გარეშე არც მახსოვს სიმონ. ერთადერთი თემა იყო როცა პირობითი არ ქონდა მაშინაც ციხეში და სომხეთში მაგას მოვუტყავ, გევიყინებ. ამის ფეთში ვერ გააკეთე შეჩემ მანქანაშიც ამ ისე ცივია. მოვიდა სიმონ, ბარო ტანგე. რა ნეტრებუთით სიმონ. რო ბრატ აუ ჩემი დედა ისე მენეტრებოდით ბრატ. რამ გადაგრია ძმა ერთი დღეა ჯდა ხარ ციხეში ნორმალურად. კაი ნუ სხდები ხუზე სიმონ, კაროჩე ძმებო კი არ და ძმა ერთ ტიპს უნდა შენინახვა იმენ კაროჩე ის რომ მაგ ტიპს შენი ახლა ადრე ხარ შეხვედრილები მერე ამ ბოლოს შეხვდი ცოტა ნიტო სიმონ რატომ მეიყვანე მოდი სიმონ ხო არ გინდა მოგაძვა არაფერი სიმონ ნახავ და ებაზრები ორი წუთი სიმონ და შემოდი მანქანით ჩემ მომიყვანებ რა რა გინდა რა მომიყვანე სიმონ. გამარჯობა. სალამი. ბიჭებო, ძმაკაცები კი ხართ, მაგრამ დამტოვეთ რა ტოპესთან რაღაც სასაუბრო. ხო, ბაზარი არ არის, დაქტორ. კაი, სლონიჩ, მიდით სიმონ. ხელები არ იქნიო უაზროდ, პროსტა გიყურებ შორიდან სიმონ. დავაი სიმონ. ხო არ გინდა ახლა. აბა, რა გინდა სიმონ? ის შენ ძმაკაცი რა პონტში არ მეიყვანე სიმონ. არა, შეიძლება პრინციპში დეინახა იმანაც ხო ასე ხარ სიმონ, შენ შენი შვილი არ დეინდე სიმონ და შენ ათაშოლი დაგადო. არა ტოპე. არა, მე გიხსნი უბრალოდ რომ არ მინდოდა რა ასე რომ მომხვდარიყო. ჰა, ბოდიშს მიხდი? გასაგებია სიმონ. არა. ბოდიშს არ გიხდი ტოპე. აი უბრალოდ გიხსნი და ბოდიშს იმ შემთხვევაში მოვიხდი დამნაშავე რო ვიყო. გეპიტნავება ხო ბოდიშს მოხდა. არა უშავს სიმონ, მეც მაგნაირი როჟა ვარ, ხო ასე ხარ? მაგრამ ერთი განსხვავება არის რომ მე ცოტა. ოჯახს გაეთვა ეგეთი მასტი რა. მოდი ახლა იცი რას ვიზავ? მოდი სიმონ, მე მოგიხდი აქეთ ბოდიშს რა, ახლა შენ მაგას ვერ იძახი. მე მოგიხდი ბოდიშს იმის გულისთვისო, 5 წლის ასაკში მატორო დავრჩი ცხოვრებაში და ჩემი ცხოვრება კაკრას ისე რომ წევიყვანე, რავაც ჩემ მამიკოს გულს გაუხარდებოდა, ხო? მართლა დამნაშავე ვარ მაგაში სიმონ. ბოდიშს ვიხდი და კაროჩე, ტარასიც არ მინდა რა ეს ლაპარაკი, გამანებე თავი მე ხა. ბიჭო, ტოპე, მობრუნდი ერთი წუთი რა. ვამას ხო ვერაფერს ვერ გააგებინებ, ბიჭო, ვინ არის? მერე რას ელაპარაკებს იმ გოუქარე თქვენ შენი ბავშვი არ არის იმ. ბიჭო, ნუ ჩემი მიდი მოაბრუნე რა ტანჯველა, მოაბრუნე. არ ძალიან სიმონ ძმაკაცი იყოს მესახე. დავაი. შრომის დაგოგე მაგანა. გამოტყა, ვინ არიან ეს? მოგვესწორე თუ შეიძლება. სალაპარაკე გავაფქანეთ უცეო. ძალიან ძმა ბიჭო. როგორ ვინათ რომ არა ეგეთი ძმაკაცი მეც გამისწორდება. რა დაყლეებულია. ზოგ მომენტში ძალიან თსლი კაცი. არა არ მინდა, არ მინდა. უკან მიმარჩენ ისეთ. ბიჭო, ნუ ხარ კიდე გონოზე თუ არა. იცოდე მოგაცო და მაგთა. ყველაფერი გონოზე მამაჩემი რომ მომიყვანე იქნა კაი შეყვარებული ვით. რა გეგონა ძმა იქნა ხომ ნაკოს ნაკლება და მე შეიგებები და რესტორანში დაждდებოდი და იკიშკავებდი. აი შეყვარება. პროსტა ტოპია რატო ვერ გეიმართე შენ გაჭირვებულო სიმონ. ხო არ ხარ სახლი გადაწვი შეუბედურო სიმონ. მამაშენს ესე ბოდიშს მოხდა ეპიტნავება ძმაკაცი გამოგიხლევდა საერთოდ და ვაფშე დღეს სიმონ საღამოს ბონუსად ჩხუბი გაქვს ამნაირ ნერვებზე. ტოპი ვინ არ გიხდის ბოდიშს ბრატ? არა ჩხუბი გაქვს სიმონ. არა სახლი გადაწვი შენ ვინ გამოყლევდა ბრატ? ახლა მაგაზე ყველაზე ერთად გიპასუხო თუ ავდგე ერთი და წყვეტ გაგატანიო კიდე. აი მე იცი არ იჩხუბოთ რა ძმა. წავალ კერაშკებს დავიცავ და მოვა. კერაშკი კაია. ჰამბურგერი წამომიღეთ თუ შეიძლება. ჰამბურგერი არა, ჰამბურგერებს წამოგიღებს იმ. მოგიტანს ერთიან პერაში. კარგი, მაგას მივირთმევ. რატომ იმეტებს? ან რა ერთი გევიგო რა მაქვს? რამ გამოაყლებ? მეცოდინება ძმა. ვინა ძმა? სლენში. ბიჭო, ხედავ ძმა რომ მაგარ ეფექტურ მდგომარეობაში ვარ ძმა. რა გინდა ხო ავდგე და მართლა დაგილეწვა თავ პირის რამეს მოსულა. კაი, შენ ჩემ პრობლემების მეტი რა არ სიმონ, პრობლემების მეტი რა მაქვს სიმონ. დავიწყო მოყოლა ახლა ბრატ, გუშინ სასამართლო მქონდა სიმონ, პირობითი მომცეს ბრატ. პანჩიტას ვეღარ ვნახავ სიმონ, ვინ გამიზასავს ღმერთმა იცის, კაბელები დაახვიეს უკან წაიღეს, ტრაქში ბეწვით ჩაბრუნება მაქვს ბრატ. რა გინდა ბრატ, მოგახვია ჩემი ბეწვი და პრობლემები თავზე. რა იყო სიმონ? პირველად გაქვს ახლა შენ სიმონ პირობითი არა შემიდა რა ჩემ დაგნეულ ცხოვრებას თავის დაყრდნობილ ცხოვრებას. პირველად გამოგიყლევ და ძმაკაცი ჩემმა თუ პირველად გაქვს ჩხუბი და პირველად გადაწვი სახლი. რა სახლი გადაწვი ბრატ? ედემას ბაითი. ედემას ბაითი, რანაირად სიმონ? რანაირად და მივეთე ცხოვრებაში რომ ყავა დაგილევია სიმონ დევეტაკე გას. ხორციანი ერთი და გაგიყოფ რა. მერე მე დემულა მე ვიდე გამაში მიდივარ სიმონ და მეთქი წამოვა მე რაღაც ჩხუბი გევიგონე მე არ გეიგუდო, მე იცო მოუყვები ძმა. კაროჩე მოვიდა დაადგა ყავა რა. დატოვა გაზი ანთებული ჩვენ წავედით დემურას ქონდა ჩხუბი. მივედით წონა ვერ ჩააბარა კაროჩე. მერე ამან გამოიწვია პიტბული. მერე წამოვედით სახლში კაროჩე. მოვედით დაგვხვდა დამწვარი ეს ედემას ბაითი ბრატ. ვაფშე დღეს კიდე ჩხუბი აქვს ძმაო, რავი მაგარი ცუდი დღე აქვს ბრატ. აი თავზე გადამაყარე კიდე ყველაფერი. აი აუშავს რა, კაცს გოუძლებ ძმა. ფორმას არ დამიტოვეს ბრატ. გადახდები მქონდა ხელფასი და მაჭიდნენ სიმონ. გატკიცინებული მქონდა ორი ფორმა სიმონ. ხო, რას ყვებოდი ბრატ? კაროჩე ტოპე წამო დეისვენე ძმურათ რა. ან ვაფშე გაყოლოდი დემურას და გევარჯიშა ძმაო, რავი რა პონტი. მაგარი ამბები მოხდა. არ მინდა სლოვენ სხვა ხედა. შენ მაინც ხო გამიცანი ამისგან განსხვავებით სიმონ. პროსტა. დღეს ნაი პროსტა ოღონ ლიჟ ბი მალე მივიდეთ იქამდე ხო არ ხარ თან ხო არ ხარ მაგი ასე კიდე მაგ ნაცვლად გამწარებულ მგეს როდის აქეთ უგებს პიტბულიო სიმონ. მოდი განსხვავებას გადამიწიე სიდენია ერთი საათი წევისვენო და ეს კაცი მამაიდეს სიმონ ცხოვრებაში თუ შეიძლება დღეს. ტოპია ძაღლებთან ჩხუბი გაქვს და შენ ჩემას ზუსტად კიდე. მასტია ძმა, მასტი მე ძაღლებთან არ ვეჩხუბები შენგან განსხვავებით და არც არ ამშრომლობ კიდე მაგათთან. მერე შენ ჩემო ლაყაფ შენ გადაგ ძმა და გაეთქე ჭამე რო ყდი აქანა რაღაცეებს. არაფერს არ ყრის სიმონ გარეკ. ერთი წამით, გამარჯობა. გამიცნოთ გამას ახალი მებრძოლი. გამარჯობა. გამარჯობა. შემთხვევაში ვის უძღვნით გამარჯვებას? რავი. მოგების შემთხვევაში რა უეჭველნი ვიგებ, მაგრამ რავი, გამარჯვებას მიუძღვნით თქვენ რა. ძალიან საყვარელი ხარ. რამდენი ბრძოლა გაქვს ჩატარებული? რავი, ბრძოლები. მე ძირითადად სიმონ მაგას. სიტყვით ვაგვარებდი, მაგრამ რავი, მილიარდი რა. კერძზე რატომ იყურებ? რა ვიცი, ცხოვრებაში არავისთვის შემიხედავს კერძზე და მაგარ მიკადრებია და რაღა თქვენ შემოგხედავდით? ვაჟიშვილი ხარ? ანუ მე მგონი ჩემნაირმა ესეთ ადამიანს მაგ კითხვას ახლა თქვენ არ უნდა უსვამდეთ რა. კარგი წარმატებები. წარმატებები თქვენც. და იქ Facebook-ი გაქვს. მაქვს. და მომატე. კაი. ორი წუთი ინტერნეტი გამიზიანე რა. და მეგობრებო, მე დიდი სიამაყით მინდა გამოვაცხადო შემდეგი ბრძოლა. მე ამ რინგზე ვუხმობ გამას ვეტერანს ლუკა პიტბულ კოპირაიტი. და დღეს ჩვენს პიტბულთან გამას რინგს გაიზიარებს მებრძოლი, რომელიც თავის თავს უწოდებს ბოიკას! ტოპე! მებრძოლებო. წესები ორივეს აგიხსნეს, ყურადღებით უსმინეთ ჩემ მითითებებს, ჩამოართვით ხელი და კუთხეებისკენ გაიქცეთ. მზად ხარ? მზად ხარ? ფაიტ! გამენძრევა. და ძიმა მიგრეს! სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ ო ეს რო გაიჩნდა საინტერესოა. მოიცი, მე 6. ტოპია დაინახე. ჩვენ რო გამოვიდეთ ჩხუბები გაგზავნე ბრატ, რა იჩხუბე სიმონ? მაგრამ შენ რო გეითიშე? ბიჭო, იქანა ტიპებმა ხელები იქნეს, ფეხები იქნეს, ბრატ. შენ სავით დათმაში არავინ არ გაგრეჭილა ბიჭო. აუ, ახლა რა გინდა დაგატყა ახლა. შენ ბიჭო, რას ე დააჭირე ამ შიტყნავ ძმებო. უნდა წავიდეთ, ხო არ გაგიტყდება. სანამ მივდივარ ერთი გოგო უნდა ვნახო ძმა. რა გინდა გოგოს? რა მენდომება? გეკითხება ძმა გოგოს რა. ესე იგი ამაღა მატყდება გიჯვრისასო. გამოხვალ მერე გვერდზე ჩამოყრა ხო შენ? ჩემი შეთესო. კაროჩე ტოპე სახლის რაღაცეებს შენთან გადავალაგებ რა. მიდი. სლონიჩ, კანტონი თუ არ გაგერ მოხსნი ტოპიას კისერზე სიმ. მოგაცნობ კეთილი მოკამ ქონე შემაგორებია ექანა კაი, ბიჭო. აქანა სარკეები რო დაიყინო იკარუსივით სიმონ. იმის ზადნით თესტაც. აუ ძალიან. იმენა სისხლს უშირო. როგორ ბაიცი გადმოგიყვანეთ ბრატ? ოხ, მაგარზე. რა გინდა პირდაპირ მეტროსთან ხარ, რო ცხოვრობდით რაღაცა ნაწყში. კანჯიქს. კაროჩე, სინამდვილეში იცი რატო წავაგე ჩხუბი? გისმენთ აბა რა მოიგონეთ? კაროჩე ძმა. რაც უნდა ლაპარაკი უნდა. ვინმეს სახლი დააკეტა ბიჭო. მე რო ვინმეს კანებზე დემაკაკულები მე მაგნაირი არ გამიგონია. რაც უნდა, მეც ვტრაკრო. მაშინ იყო საბჭოთა სიყვარული რა. მაშინ იყო ცხოვრება. მამაცმა რა იცი, მაშინ იყო დრო რა. კაცი ხარ როგორ? კაცი. შენ მოდი გამიხსენდი ესე რა. კაცი ხარ შენც შენ. აუ რა გინდა ჩემო ბიჭიო რა. მამკე. მოდი ახლა თან საქმეს მივხვიდეთ. მართლა ბებია. ქართული კაცის ნამოქმედარი. მოდი ახლა შენ ახლა ეს მის მეტი რა გაქვს შენ ეს აღარ გინდა. ოხ ბიჭო რა არის მტკივა გული და ვერც ვერავის ველაპარაკები შენ გარდა რა. მართლა მაგივრად რომ ერთ რომ ყოფილიყოს ყველას იმ ჩვენი სიყვარულის ვისაც უყვარდა ეს სიყვარული ადამიანის ვინც ჭიათურიდან ფუძით ადამიანის შვილებით ცხოვრების გზიდან ზოგადად გამოდიდა და მიაპობდა ბოლომდე. ერთი ოცნება მაქვს დღეს. ღმერთო, ყველა ატარე პირგაპარცული და სახე მოკეთებული რა. ეს იყოს ახლა ცოცხალი? მართლა უნდა იყოს და ეს. ეს ლაპარაკი აქანა არ იქნება, ვერ იქნებოდა, ეგ. მართლა დამილოცნი. მოკლან ბიჭო. მოკლან ეს მოკლან. აბა, უბერე და. აბა. ოხ, დაგაბრმავებთ ეს თქვენ მოგან. ლოთებთან რამე საქმე. აუ, აუ. აღარც მინდა. მე აბა. ღმერთმა ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყო ყველას ჩვენ სიყვარულს რასაც უყვარდა საბეგალო უკვე შემოსვლა ადამიანის შვილების ხმა პივის დაქვრა არახის დალანა და კაცურად ესე წავიდა გზა მართალს რა. ღმერთო. ჩემი კიდე ძმა ეხლა საქმე აბა. კაი რამე იყო. მიდი აბა. ნუ გადალე. აა მე რო არ დავლი. მე არ დავლი და ვიღაცებს მე ესანჯება. კაი, ჩაწერე მიდი ჩემ სახელზე, გოგოებო. ჩავწერ. ნუ გადალე. მეც მეყოლა. მე მგონი კაი რა, მაგის დაცუდი. ლესახატო. პანჩლების ფოტო. საღ. საღ. ტომი. გაიღვიძე შენ ჩემო. რა გინდა? ეს რა არის ძმა? რა არის შენთან ვიღაცებს სიმონ? იმენა პოპულარული ხარ ბრატ, ინფლუენსერ მე, საღ ტოპი აქიდე. Facebook-ზე დევს მაგი ძმა. არა, Facebook-ზე არა, TikTok-ზე, YouTube-ზე, კაროჩე ინტერნეტში სიმონ. ტოპი ესეთი რა. თუ დაგამშვიდებს რა, გეტყვი რომ თავზე დაგაჯვი სიმონ. იმენა გაგიჩალიჩეს რა. საღ, აგი. კაცო რა ვქნა ძმა? დავბრიდოთ ბრატ. ან არის მეორე ვარიანტი სიმონ, ვნახოთ და ვიდეოები წავაშლევიოთ ბრატ. მაგრამ მე პირველი ვარიანტი მევასებ ესე. საიდან გევიგოთ მაგის ბაითი? ახლა ვეტყოდი კომენტარებში ბრატ. მოგიტყო. კაი. დედემა სადაა ეს ჩემ? წევიდა. რა ვიცი, გათენებული არ იყო შენ რო მეტროში დაეშვა სიმონ. ბიჭო, რა აზრია მაგის სწავლა სიმონ, თუ მაინც მე უნდა გამევისვა მაგის ნაწერები ტრაქში. ტიპი რას შემაქიარია ამუხამებს მე. აგერ დაწერეს, ე. ეშვი. ო, აა, ცოტა გევიხსენ. ყველაზე ლამაზ მეეკლამე გოგონას გაუმარჯოს. როგორ ხარ? ვა, ინტერნეტ ვარსკვლავო. შენ როგორ ხარ? შენც უყურე? იმასაც არ უყურე ერთ საათი ერთ რახიდან რომ მარტო ერთი ბოლო მომენტი რო ქონათ ამოჭრილი და მე გარეთკენ ვიღაცებს თავები რო დეეროფათ ის რატო არ დადეს ერთი დაუწერე კომენტარში. კაი, ეგენი არ მაინტერესებს. როგორ ხარ? რავი რა. მე კი ვარ გემრიელად, სხვა მიკითხოს რა. თქვენსკენ? მეც კარგად. ძალიან კაი. ისე ის ჩემი შემონათავაზები ხო ისევე ძალაშია? კი, ძალაშია. მაშინ უნდა შევხვდეთ ამ დღეებში. კაი, რავი, მე ან მოგაწყენ საზვანიმსა და რავი რა. რა? ანუ კარგად იყავი შეხვედრამდე თქო რა, სხვა ენაზე ვთქვი. კაი, მიდი. დროებით, დავაი. გიჩნდა. მზად ხარ? ეგრევე წყვიტავს. მაშინ ოკეი. ვინ იყო? აუ, ვინ იყო, იცი? იმ დღეს რო გიყვებოდი, ჯერ რომ მეჩხუბა, მერე ყავაზე რო დამპატიჟე, მაგრამ ბოლოს მე რო გადავიხადე, ფული არ ქონდა. აუ, იცი როგორ გავუტყდა? ო, მაგარია უფულო ბიჭები, ასწორებს კი. აი, მე შენ რა შეყვარებულივით მელაპარაკები? აი, რას მასწავლი ხა, რას ფიქრობენ ბიჭები მაგ დროს რა? ჩვეულებრივი უსაქმური პარაზიტი იქნება და რა, აი, კარგად ეგეთები მოგცემთ გოგოებსაც რა. მე შენი მოსაწონი ბიჭი ხო ვერა ვარჩიე. რავი, ჩემი აზრით საუკეთესო მეგობრები მაგიტო ვართ, რომ ერთმანეთს შევები მივცეთ. მე რა ვიცი, რამდენი გოგოც მიაგირჩიე, იმდენი არ მოგეწონა და. მე სხვანაირი გოგოები მომწონს. მაინც როგორი? ნაბორტ კარგად. მაგრამ ბაზარი არ არის ასწორებს ეგეთი კაცები. მე ის პოამის სამინდობა იკე ვეწყუმრე. ქალაქში მაინც არ ვიყო ჩამოსათრევი ისევე უკან. ლუიზა. ხო. მამული როგორ არის, გოგო? გევიგე, დაცვიდან გამოუგდია. სად გამოუგდიათ გოგო, შენ რაღა იყო რა გამოუგდიათ კი არ ბავშვი თავისი წამევიდაო დედაო მე აქანაო ჩემს სიმართლეს ვერ გევიტანაო ასე გოგო ლუიზა ისტოპე უშლის მაგას ტვის და ურევს და უშლის მართლა ის კეთი ყვანა მიქელ გაბრიელმა ჭკუიდან მე კი ვერ მეყარება სათოფურზე ვერ მეყარება მე თუ სადმე დაინახო თენიკო უთხარი შენ ტანჯulis რაც არ უნადიო მაინც ვერ დაეწევი. მართალს ამბობ შენ მაგ უნამუსო მაგან გეთი ყვანა და კეთილია მაგ უნამუსო ზესტაფონში მინდა ჩასვლა იფიფრო მასზე ნეტად არ მაგიც მაწუხებს და კისტაც მაგის არ ვიცი ახლა მე არ უნდა ვათრევდი ამას მაგრამ ნუ გზარი მომეცი გოგო წამოვიღე. არა არა გაჩერდი კაცო გაჩერდი. წამევიღებ მე ეს თუ აღარ წამევიღებ. მიცანი? აა, გიცანი, ტოპე ხო? როგორ ხარ? რა ხდება? რავი სიმონ, მე გემრიელად რა, როგორ უნდა ვიყო სიმონ. მოდი ბრატ, თავიდანვე გიტყვი სიმონ, იმ დღეს ერთ ცალი პერაშკი მქონდა ნაჭამი და მაგი სიმონ მე იქ რო წემეძინა რაღაც პონტში უჭმელობის გამო უფრო წევიქეცი, მაგრამ მაგას სიმონ თავი დავანებეთ. ახლა სიმონ რაც შეგეხება შენ პიროვნებას იასნი რაც ვეხები და რაც ვინტერესდები, მაგრამ მაინც მინდა რომ ჩემად გითხრა. პიტბულ ძმა, იცი ბრატ, რამდენი ტიპი მყავს დანოკნაუტებული, მაგრამ მერე სიმონ მაგი ვიდეოები კი არ ამიღია და ინტერნეტში კი არ ჩამიდვია. აბა ერთი მითხარი და მიხსენი რაფე გევიგო ძმა შენი საქციელი? რა მაქვს ძმაო ასახსნელი, მოხვედი ვიჩხუბეთ წააგე, ან რა ვიდეოებზე მელაპარაკები? მთელი ტიკტოკი რო აფეთქებული არის ძმა და ჩემი ძის დაყრის ვიდეოები რო არის, მარტო იქანა დადებული და სხვა რო არაფერი ჩანს, მაგაზე გეუბნები ძმა. აბა მითხარი და ამიხსენი რაფე გევიგო სიმონ შენი საქციელი ბრატ? მომისმინე ძმა. მაგ ვიდეოებს დებს ორგანიზაცია. გამაში ხო მოხვედი? შენ როგორ გონია რომ მებრძოლები დგანან და თავისით იღებენ ამ ვიდეოებს? რა გაცინებს ძმა? რავი, სასაცილოა ძმა. ესე იგი სიმონ, შენ მაგი ვიდეოების თემაში სიმონ არანაირ კავშირში არ ხარ, ხო? არა. კაი, გიფიქსიებ ბრატ, მაშინ მაგ თემაში, რომ შენ ესე იგი ვიდეოების თემაში არაფერში არ ხარ. ოკეი, მაგი მაშინ კონკრეტულად ამ ვიდეოების თემაში ძმა, მაშინ რას ხოვოდ რა მაგ თემაში ოღონდ. მაგრამ ისე იმასაც დავამატებ, ხო აზე ხარ სიმონ. შენ მარტო მე რომ მიჭყიტიდნენ და ისინი რაც უნდა შენს კი რო ყოფილ. გაჩედი რას აკეთებ? შენ პიზდეც პიზდეც პიზდეც. მოკიდე ხელი მიდი მოკიდე. ამ მენწრევა. შედი რა არის? ხშოვნა მინიმუმის ოპა 12 ჭიქა მინიმუმი. შენ რა ესე შენ ჩემა არ მისმენ. რა ვარ რა არ ვარ რასაც მარიგ მე რასაც გარიგე მე თუ არ მესმენ დამთავრებული საქმე. აი. მარტო ნამდვილად რომელიც რომ ყოფილიყოს ყველას იმ ჩვენი სიყვარული და რასაც რომ ის ოჯახი ჩვენი ფუძე ადამიანის შვილება და ის ადამიანის სულიდან გულიდან დედიდან წამოსული დარდი სითბო და სიყვარული რასაც რომ სტუმრის მიღება ქვია ის დიასახლისობა ის გამასპინძლება და ის სითბო ქვია სად ღმერთო მიგონია ეს ჩემი დიასახლისები ყველა მოგონება იყოს რა ქალი იყო მე მაგ კი არ დავიწყე ღმერთო მიცხონიე რა. აუშ ეს არის აბა აბა არ დავინახო თუ არა აღარ დაღალევინე. არა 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 ახლა მე უნდა გოუჩინო ვიღაცას. კაი ამბავი. გაუმარჯოს ბუტია ქალბატონებს. ნუგზარი გაწუხებს 25 ცხენოსნით. აბა რა შვილი. ჰა. ჰა. ესე იგი გაუფუშტა მანქანა ნუგზარის და აღარავინა. ჰა, ჰა. შენ დედა. ეს ტრეკია. შენ დედა. რას აკეთებ? აი, ტიხები საწევიდავი. აი ყველაფერი. აი დამიშქი დამიშქი ერთი ჭიქა თუ არა შენ მოგიტყვამ კარგი. აგი არ სასავიღიო დამიშქი. აგი რა არ მინდა მაგით დაშტოვე არ მინდა. შეხვედრით დაუტყავე. ნუ გავიტრაგე საქმე რა. შენ მოსულ ხარ ჩემთან ერთად კიდე. ხელი გაამატე ბრატ, მეტი ხო რაღაც. ეხ სიმონ ისე და ბას ქონია სიმონ კომანდას. მერე გამეიწვიე ვიღაცა შეჩება. ხო მომხედე ძმა აქანა სიმონ. განა რას გაუეცაყვანე კაცები თუ არა მოგაძნობ მათავს მე მეგე წყნარად იყავ ისე. ბოიკა! გაუმაჯე ძმა, გაუმარჯობა. შენ საღოლ შენ რა რკინის კაცი ყოფილხარ. ერთი ორი კვირა სახლში წვანან ხოლმე ხალხი ასეთ ნოკაუტების მერე. მე ცოტას ვედეგი ძმა. ოსა სიმონ თქვენ აღარ იყავით იქანა ხო აზე ხარ? მარტო ძმა. აციმნაირი ნოკაუტი ყოფილა სიმონ თქვენ რო გგონიეთ. პროსტა იქანა რაღაც პონტში მე შიმშილის გამო უფრო წავბარბაცდი ხო აზე ხარ? და ჩამოკრუჩი იყო კიდე სიმონ. ერთი წამი ძმა სიმონ ახლა. ახლა სიმონ აქანა ჩვენ ბიჭები სიმონ რა დღეში ვართ და რა თემაში მევედით. კაროჩე ძმა, რაღაც ჩავდევით ინტერნეტში ის ჩხუბის ვიდეო, ზუსტად ისევე რო ამევიღო რა. აქანა სიმონ სერიოზული ბიჭები ვდგავართ ძმა და ერთი წამი სიმონ. ერთი პრინციპით მოძრაობთ სულ რა. მე იქნება თუ აგერ ჩემი ბრატი სიმონ ხეს მეიქნებს, ფეხს მეიქნებს თუ ვიღაცა სანმე კოჭი უტრიალდება სიმონ, მაგი უშუალოდ არის ჩემი და იმ მეორე ტიპის საქმე და თქვენ რო აქანა ინტერნეტში მიდევთ მაგ ვიდეოებს, მაგი რაფერ გევიგო ძმა სიმონ. აუ ისე პიტბულმა დამირეკა. რაზე? ვიდეოს აღებას ითხოვენ, მაგრამ აი ღადაობად მივიღე. რა ვიცი ძმა, შენ ახლა აქანა ვინმეს მოღადაოს და საღადაო მას ხედავ სიმონ. ტოპე მომისმინე ერთი. გისმენ ბრატ. მე ვარ შემქმნელი ბიჭო. მე მეკითხება ყველაფერი. შენ რას უყურებ? ჩემი შვილია ხო? ჩემი ბიჭია ხო? გემექცა. გემექცა. შენ რა გინდა? შენ ხარ ჩემი ოჯახი, ჩემი ეს ხარ ბიჭო, შენ ის კი არა. მოკიდე ხელი ხო ჩემი ბიჭია. შენ დედას შევეცი. რა გინდა თქო? ბოლო ბოლო. რას ამბობ, აი ნუგზარ. შენ ხარ ჩემი ისე. მოდი გაკვეცა, მე მინდა რა. კაი, რას აკეთებ ნუგზარ? აი შემოგევა. გენაცვალეთ რა. კარგი ხო, კაი. ამათ ვის გადავეყარე, ვინ არიან ბიჭო? შენთვის ბრძოლა ხო არავის დაუძალებია. მაგას სიმონ მეც ვერავინ დამაძალებს იასმია მაგ ბაზარი. მოიც. შენთვის ბრძოლა არავის დაუძალებია. ოქტაგონზე შენი ნებით გადმოხვდი. პიტბულის ბრძოლა შენი ნებით მიიღე. იჩხუბე წააგე და ეხლა გვეუბნები რომ ვიდეო ამოვიღოთ. თანაც მარტო ერთ მხრიდან ნუ უყურებ ტოპე ამ სიტუაციას. მეორე მხრიდან შეხედა და პროსტა კისერი არ უმოძრაობს იმან. ერთი წამი რა. მეორე მხარე პიტბულის მხარე ხარ? არა, მეორე მხარე ჩვენ ვართ. ანუ ჩვენთვის თქვენი ჩხუბი ძალიან საინტერესო იყო. საინტერესო იყო იმ მხრივ, რომ ბევრი ასე შენნაირი მაყურებელი ფიქრობს, რომ შეუძლია ესე გამოწვევა მიიღოს, რინგზე გადმოხდეს, იბრძოლოს, მოიგოს. შენ მაგალითად ჩვენს მაყურებელს მაგარი მებრძოლის სული აჩვენებ. ბაზარი არ არის სიმონ. ხო, მაგრამ მარტო მებრძოლის სული არ არის საკმარისი. მოგებას ასევე ჭირდება თავდადება და ყოველდღიური ვარჯიში. ტოპე, გული რო არ გაიკეხო ძმა. არა ძმა, გულისწყედის პონტში და იმაში კი არ მოსულ. მე პლასტა მე ვედი რომ ვისაუბრო რაღაც თემაში და გევერკვეთ ძმა. აი აგერ სმენ. აგერ არის დარბაზი, აგერ არიან ბიჭები, აგერ ვარ ჩვენც. მოდი ივარჯიშე, ყველანაირად დაგეხმარებით მომზადებაში, ფორმაში შესვლაში და რავი, თქვენი არაფერი არ გვინდა საერთოდ ძმა. პიტბულთან რევანში ხო არ გინდა? ისე? რაღაც პუნქტში პირველ რიგში მე და ჩემი ბრატი მაგ თემით დაინტერესებული მე ვედით. რევანში კი არა სადაც დავიჭერ უღებაში მოვაწყვიტავ სიმონ თავს. პირველ რიგში მაგ რევანში თუ არა ხარ მე დაინტერესებული ძმა სიმონ. მინდა რომელი არის. უეჭველი მინდა მაგ სიმონ მე მაგი რევანში სიმონ. ხო და აგერ ძმაო, დაისვენე, ვარჯიში დაიწყე, ფორმაში ჩაგაყენებთ, მერე პიტბულთან რევანშზეც ვიფიქროთ ერთად. ბაზარი არ არის სიმონ. კაი ძმებო. მაშინ მოგგამტან მე. რას მოგა მე იცი ვიდეოებს საშის ბრატ. ერთი წამი ტანჯი დაიგდეს. ახ სიმონ, რა ნახე რა მითხრა სიმონ. მაგრამ გოგო საერთოდ მე მკითხავების და მაგნაირებს კი არ მჯერა, მაგრამ მე ჩემ მეზობელ ნათია რო არ გეცოდინება. შემიც და ლუიზაო, საჩხერეში არის ერთ ძალიან კარგი მკითხავი, ჩამავიყვანოთ. მაგის 15 ლარი ვის უჭრის? რას მეუბნებოდა, ჩამავიყვან, ჩავახელეთ ყავაში რა ვარც არის ახლა ჩვეულებრივად და რას მეუბნება არ იცი? შექმნას საყვარელი ყავს ახლა. რა ვხარ შენ დამახსევარი ხარ? ლუიზა! ნუ გზარე! მაშ ამბობ რომ გიყვარვარ. სიყვარული. ერთხელ ქუჩის ერთ კუთხეში ერთხელ ერთმა ქალმა მადლიანად შემომხედა გამიღიმა სალმა. წუთით. ეგ სიტყვებია. საქმით როდის დამიმტკიცებ? საქმით ჯერ დავოჯახდეთ ძვირფასო და მერე ყველაფერი იქნება ჩვენთან ტრადიციას წინ აყენებენ ხო ეს. მაგას არ ვგულისხმობ. ცოლად როდის მომიყვან? ახლა რა არის იცი ორი კვირა არის რაც ოფიციალური შეყვარებულია ხალხმა დაგვინახავს დავტკბეთ ამ ურთიერთობით ის დაგინახავს ის დაგინახავს და მერე ყველაფერი იქნება. რა დროს ურთიერთობით დატკბობა სადაც არის დამეტყობა. გინდა შენ ცოლზე ცუდი ილაპარაკო? რას გელაპარაკ მე ახლა ეს კი არა უტეხავ ჩერჩე და ილაპარაკო არ გავაპობ შუაზე. მაგრამ იცი კაი, всё. ავალ მე დღეს შენც რო იცოდი, ახლა ავარ დღეს ნუგოსთან, მე დეველაპარაკები ყველაფერს მივიღებ გადაწყვეტილებას, დღეს თუ არა ხვალ ვეჯახ. ადამიანო, ვინ ნუგზარი, რა ნუგზარი? გამოდის მაგ ოჯახის გარეშე ნაბიჯს ვერ დგამ შენ? ხო, მაგრამ ჩვენ ნუგოზე არის ლაპარაკი, ეს. გავიპაროთ. აი? გავიპაროთ. გავიპაროთ, მაგრამ ნუგოს ნუ არა, ნუგოზე გეუბნები, მე იცოდე, ეს. რაღაც პონტში გამისწორდა სიმონ დღევანდელი დღე ხო აზრი? იასნი შენ მე იხოდები ახლა სიმონ. ეს ვინ არის? რა ხდება ძმა? საქმე მაქვს თქვენთვის. სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე. ეგ არის, დაგიბრუნდებით მომდევნო სერიებით, გამოიწერეთ, დააკომენტარეთ, დაალაიკ, კაროჩე ყველაფერი, წავედი..